ჰერცოგი იყო ბარუნაშვილი ხოჩახ. ბოლომბე ბრძოლა იქ მეექვსე ნომერს ფრეიზერ ფივის და დაატოვებინა ბურთი. ისევ ბარუნაშვილი გაითამაშეს ქართველებმა კომბინაცია. კარში დარტყმა შეიძლება. დარტყმა ერთგოლი. ძალიან კარგი შეტევა, რომელიც დამთავრდა ზუსტი და აუღებელი დარტყმით 1-0 საქართველოს ნაკრების წინარე. მოხდა ეს ყველაფერი მატჩის მე-40 წუთზე. მასპინძლები იგებენ. ვაკო ხაზაიშვილი გოლის ავტორი, შენიურად ითამაშა. აღნიშნოთ კვილიტაიას კარგი ქმედებაც, მან კერდით დაუგდო ბურთი თავის პარტნიორს, რომელმაც დაახლოებით ასე 20-22 მეტრიდან აუღებლად დაურტყა ჯორდან არჩერს მარჯვენა დაბალ კუთხეში 1-0. მეკარისგან მარჯვენა დაბალ კუთხეში გაიგზავნა ბურთი 1-0. თამაშის თავად ცნობრება იმ ეპიზოდში კალო პატერსონმა ვერი ვარგა. საზაიშვილი სწრაფად გადავიდა შეტევაში საქართველოს ნაკრების მეშვიდე ნომერი, გააკეთა კიდევ გადაცემა. კარში დარტყმამდე თუ მივა საქმე, უნდა მივიდეს. დარტყმა 2-0. ცხინვალე კომბინაცია საქართველოს ნაკრებისა და 2-0. ჯამბულ ჯიღაური გატანილი გოლის ავტორი. შესანიშნავი შეტევა, რომელიც ამოიწყო ვაკო ხაზაიშვილმა და დაასრულა ჯამბულ ჯიღაურმა. 2-0 გახდა ანგარიში საქართველოს ნაკრების სასარგებლო. აი მიადევნებ თვალყური. ხაზაიშვილი კვილიტაია ერთი შეხებით გაითამაშეს კომბინაცია კვილიტაიამ და ყაზაიშვილმა. საქართველოს ნაკრების მეშვიდე ნომრისგან ბურთი მიუვიდა ჯამბულ ჯიღაურს და ამ უკანასკნელმა ზუსტად დაარტყა განის მართულებით მეკარისაგან მარჯვენა დაბალ კუთხეში. ორიგი შეცდომა, რომელიც დაუშვეს სტუმრებმა და ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან ცუდად შემოუბრუნდეთ, თუ ყაზაიშვილი კარგად ითამაშებს. თავის თავზე აიღო თამაში, კარშიც დაარტყა და 11 მეტრიანი შოტლანდიელთა კარის მიმართულებით. ჯონ სტიუარტ ფინდლის მოხვდა ბურთი ხელში, რასაც აჩვენებს კიდეც სინკევიჩი. და რეალური შანსი გვაქვს იმისი, რომ კიდე უფრო მეტად გავზარდოთ უპირატესობა. ცილერიცხოვანი მაყურებელი ითხოვს გოლს. შეასრულა ჯანტურიამეს პენალტი, მაგრამ თავიდან აკმევინებს სინგევიჩი. ეთქვა რომელიმე ფეხბურთელი დარტყმამდე შევიდა საჯარიმო მოედანში, რაც წესებით დაუშვებელია. იშვიათად, მაგრამ ასეთი რამეებიც ხდება ფეხბურთში. ისევ ჯანტურია გამორბენი, ამჯერად აუღო მას არჩერმა. სწორედ ამ მიზეზის გამო, რომ შედიოდა თანაგუნდელი. დარტყმა 2-1, ცხინვალე გოლი გაიტანეს შოტლანდიელებმა. ლუის მაკლეოდი არ დამამთავრებინა მაკლეოდმა, ჩემი აზრი. ძალიან ლამაზი გოლი შეაგდო მე-15 ნომერმა შოტლანდიის ნაკრებისა. სულებამ გაუმართლა ბილი შტარკს. ნახოთ. მიიღო ბურთი და ჰაერიდანვე ძალიან ძლიერად დაარტყა ნადირაძის კარის მართულებით. 2-1.